გამარჯობა ჩემ ჩემო ძვირფასო მაყურებლებო და დღეს უნდა ვითამაშოთ ქარ პარკინგი, როგორც იცით, მოთოვლა ჩვენთან ქარ პარკინგში და პირველ რიგში გიროცავთ ახალ წელს რამას და ეს არის და ჩვენ ეხლა ხო ასეთი მაგარი მანქანა გვყავს დავითრიეთ და ჩვენი ქარ პარკინგის ეპიზოდები გაგრძელდება. არ ვიცი, ალბათ თებერვალამდე და ქარ პარკინგს აღარ გადავიღებ თებერვალამდე. ხო? და მოკლედ მე დაბადების დღეზე მაჩუქებენ PlayStation 5-ს, როგორც იცით. 17 თებერვალს მაქვს დაბადების დღე და ასევე თუ ამ ვიდეოს არ ექნება კომენტარები, გილოცავ ახალ წელს და 17 თებერვალს. მე ან 19-ში ან 18-ში თუ არ გამახსენდა ნახავ მაინც. თუ გამახსენდა არ ვიცი, მაინც ვნახავ, არ თუ ვერ ვნახე, არ ვნახე, არ ვიცი. მოკლედ დღეს ვარ ყურსასმენებით. Hello, it's me. მოკლედ ეს ყურსასმენები მაქვს. დაბადების დღეზე მაჩუქეს ადრე. ხო, ადრე. როგორც იყო. და ჩვენ ვაგრძელებთ ეხლა ქარ პარკინგს. მოკლედ, ეხლა ჩვენი სერიალი გადაიქცევა მაგრად. ხო? ხო და აბა ჩვენი სერია არ იწყება. იწყება და დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, ეხლა ჩვენ ტაქსს ველოდებით და ჩვენ მანქანას ვნახავთ უკვე და მანამდე გვირეკავენ. ერთ წამ დაიცადე იყო. ოლუ ოლუ გისმენთ? აა თქვენი მანქანა ჩამოვიდა უკვე. აა ჩამოვიდა? კი, ბატონო, ჩამოვიდა ბატონო ნიკოლოზ. კაი და დღეს ჩამოვიდა? რომ მითხრათ? კი, შვილო, დღეს. დატიდე სახელოსნოშია, შვილო. კაით, ბატონო. მერაბი, ხო, არა, ხო, მოვალთ ბატონო მერაბი. ბაბუა, რავი, რა ხართ. კარგი, კარგით, მალე მოვდით, კარგით. ეხლა ჩვენ ველოდებით ტაქსს და სახლ მანქანაზე უნდა მივიდეთ. აგერა GPS-ი გვაქვს, აი აქ არის მანქანა. აი აქ. და ტაქსმა იცის. ანუ ტაქსს ვაჩვენებ GPS და ნუ მივალთ რა. აით, მივალ და დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, ტაქსი არ იყო და ფეხით წამოვედი. მოკლედ, აი იქ სახელოსნოში არის. ან შეყვანილია მაგარად არის. აი მე მგონი ის არის. არ აუ დამტვრეული არის ბიჭო, აღარ მახსოვს რო თუ უთხრა, აღარ მახსოვს თუ მითხრა ბატონმა მერაბიმ. აი GPS-ში გამორთოთ, GPS-ი გამორთოთ და გავტესტოთ როგორია. აი როგორ ხდება. აუ ჩემი სულ დაჭეჭყილია მანქანა. წინაც. ნუ წინაც დაჭეჭყილია ახლა, არა, არა უშავს გავაკეთებ. აი. აა, კაი ხმა ხო იცი? აი ახლა გავიყვან. როგორც იცით, ამერიკიდან ჩამოვიდა და აქ რატო ართობს ვინმე არ მიხსნის? ერთ წამ. მეგობრებო, დაგიბრუნდებით და დალაქეთ ვიდეო და მოვა თოვა. მოკლედ, არ მოვიდა თოვა. არ ვიცი. რატო არ მოვიდა. აი, მოკლედ ეხლა გავტესტოთ. და მერე იმას ვქნათ. დაიცადე, ეს ჩამომივიდა. ერთ წამ ირეკავენ. ოლო შვილო. ალო? მე ის ვარ ეხლა რო გელაპარაკე. გისმენ? თქვენი მანქანა ხო აიყვანეთ? კი, ავიყვანე. ხო და ძალიან კარგი, ეხლა მაშინზე როგორ დადით და მერე გააკეთეთ. კარგით? კაით, კაით, კარგით შვილო. ხო, მოკლედ, როგორც იმ ბაბუამ გვითხრა, აუ, კიდე მივამჭე. იმ ბაბუამ გვითხრა, ეხლა არ დრიფტავს. არა, ბაბუამ არ გვითხრა, ცოტა. ახლა როგორც გვითხრა, ისე გავაკეთოთ. ასე აღარ დრიფტაობს. კაი. ეხლა ამას შევიყვან და ლამას გამოვიყვან. მოკლედ, ჩემო ძმაო, ასეთი გამოვიდა ჩვენი მანქანა. დაიცადე. ხო, ასეთ გამოვიდა ჩვენი მანქანა, ჩემო ძმაო რა. ხო და ეხლა ვიდრიფტავთ, მოდი, ამაზე არ მაქვს გადაყვანილი, თვითონ დრიფტავს, მაგარი მანქანაა და რამე რუმე. კაი. იმედია ხმა ეს ჩემი ესმის და იმედია ბოლომდე უყურებთ ამ ვიდეოს. რა მაგრად დრიფტაობს. უყურე შენ, ეხლა ჩვენ გვინდა სახლი. რო დავითრიოთ. ხო და მაგისთვის დაიცადე. რო არ დაგვაჯარიმონ. ანუ ეხლა ჯარიმები არ არის, მაგრამ მაინც რო ხო ხვდებით, ანუ ხო ხვდებით. აი ასე ვიდო. რაღაც აქ არისო, კარგი სახლიო. აი აქ რაღაცა თუ მიხვალო, ბარი ბენზინგასამართს არ დგულეიო და ბენზინ აი მოკლედ იქ მაღაზიასთან არისო, აი აქ მოვინიშნავ, მად არის სახლი იყიდებაო. ხო და მოკლედ უნდა ვიყიდოთ. და იმ ბაბუსია ის სახლი რა, ეხლა რო დაგვირეკა იმ ბაბუსია ყველაფერი რა. ბაბუ ჩვენ ხო, როგორც ხვდებით და ეხლა ჩვენ უნდა წავიდეთ აქ. არა, მოდი არ მოკლეზე წავალ. მაინც GPS-ი არეულია ცოტა ჩემი. მოკლედ აქედან უნდა გადავკვეთოთ რატომღაც აეროპორტიდან და მაინც ტრიალებს ეს მანქანა რა. აი. იმედია ბოლომდე უყურებთ ამ ვიდეოს, კიდევ ვიტყვი. და მართლაც. დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი თუ გინდათ და გაგდეთ ეს ქარ-პარკინგების ეპიზოდები თებერვალამდე. და ხო, 7 გამომწერი გვყავს, რაც ძალიან მაგარია. ხო და მე როგორც ვთქვი, 12 გამომწერზე მე ლეონს ავიყვან. ბოდიშით. მე ლეონს ავიყვან ისა 33 რანგზე. და ხო და 14 რანგ 14 გამომწერზე თუ ავალთ, ლეონს ავიყვან 35 რანგზე. ხო. არ მოგესმათ და კიდე ეს ვიდეო ხო და თუ ავალ 20 გამომწერზე ლეონს ავიყვან 40 რანგზე. როგორც იცით, რომ 40 რანგი უკვე არის და კი, ცოტა გავუსვით, ცოტა გავუსვით, ცოტა გავუსვით. აი აქ არის მაღაზია. ამით ბენზინი გვაქვს გაპიპინებული ბოლომდე. ბოლომდე არა, მაგრამ ნორმალა რა. აი ეს სახლი იყიდება. ხო და მეზობლებით გვეყოლება. ეხლა დაურეკავ იმ ბაბუს. ეს სახლი თუ არის სწორი. ხო. დავალაპარიკევი და დაგიბრუნდებით. ხო, როგორც არის და დაგიბრუნდებით. მოკლედ, ამ ბაბუმ გითხრა ეს სახლი შენიაო. ხო, ეს სწორი სახლიაო, სწორად მიიღეო და მოკლედ ასე დამთავრდა ჩვენი ეპიზოდი ძმაო ქარ პარკინგის. მოკლედ ხო და შედეგი ხო, ეს ტელეფონი მიკიდება, არ შემჩინოთ. ხო და მეორე ფართი ეპიზოდი რაც არის ფართი გამოვა ორ ლაიქზე. და იმედია ბევრი ნახვა ექნება და ნახვა ექნება და გამოიწერეთ ჩემი არხი. ნახვამდის!